საღამომ შედობის 17 საათი 12 წუთი ეს არ დაიდარდოა და ეთერშია რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად და ლეგენდარული ტრიო სიმი გვესტუმრა. მოგესალმებით საღამომ შედობის და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა დაფასებისთვის, მადლობა მობრძანებისთვის და მადლობა იმ ახალი სიმღერისთვის, რომელიც დღეს გაჟღერდება. მე დარწმუნებული ვარ ექსკლუზივის სახით ჩემი გადაცემის ფარგლებში ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას არ დაიდარდოს ეთერში. მოგესალმებით. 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 როგორ ბრძანდებით, როგორ ხართ? მადლობა, მადლობა. თქვენი ყავით კარგად? ჩვენი საყვარელი ტრიო სიმი. თან ახალი წევრიც ყავს ხომ ასეა და აი უკეთ რომ თქვენ პირადად რომ გაგვაცნოთ უკეთ. დიახ, მოგვივიდა ფიზიკოს მერე და ხო კახა ასლანიშვილი. დიახ. ჩვენი ახალგაზრდა მეგობარი. ანსამბლ თბილისის სოლისტი. დიახ. და გადაწყვიტეთ გაგვეძელებია, იმიტომ რომ თეა გინურია. გაგა, ესე იგი, დაწერა სიმღერა მაგა ბლიაძის ტექსტზე და შეგინდა თორე თქვენ უნდა იმღეროთ. ესე მინდა მე SMS-ს თქვენი ხმებია და ჩავწერეთ მოკლედ. ანუ ეს ახალ სიმღერაზე არის, ხო, სიმღერა, რასაც დღეს დავაპრემიერებთ. ჩვენ გაჩერებულები ვიყავით რეზიდენტის მერე აღარ გიმღერია. პაუზა იყო. კი ბატონო, თქვენს. წელია აღარ გიმღერია და შემოქმედებას. აი ამის მერე უკვე გადავწყვიტეთ რომ რაღაცა იქიდან რაღაც ისიც იყოს, ვიღაცებს მოვენატრეთ შემოგვიყვანეთ. და აი რამდენად რთული იყო პირადად თქვენთვის, გასაგებია ხალხს მოენატრეთ, თქვენს გულშემატკივრებს, მაგრამ თქვენ რამდენად შეძლეთ ეს 7 წელი, ალბათ ძალიან რთული იყო, ხო? ძალიან რთულია. ჯერ სიმღერის გარეშე რთულია, იმიტომ რომ როცა შიში. დიახ. და რაც ახლა დავიწყეთ, უკვე პრინციპში ეს მონატრეობა გადაძალა ეს ყველაფერი და უკვე ხალხმა უნდა, მაყურებელ მოსმენელმა უნდა თქვას რამდენად შედგება და შედგება. ჯერ შემდგარი ერთი არ არის ტრიო, იმიტომ რომ სანამ ერთმანეთს ბალანსი ისაგან. და აი რამდენი ხანია რაც ერთად ხართ, მოდით ასე. ნუ ახლა არის რაღაცა 2 თვე არა. და ეს არის რიგის პირველი სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებ. თუ რაღაცა ერთობლივი ასე. ეს არის პირველი ჩანაწერი. დიახ. ეს არის პირველი ჩანაწერი ერთად რაც ჩავწერეთ. ქონდა ჩვენ ისე რა ქვია, ერთორ ფესტივალზე ვიყავით ყაზახეთში, ის იყო რა ქვია, ჩემი მეგობარია და ის გვიწევს ხოლმე და იქ ვიყავით, მაგრამ ესეთი სტაბილური საქონია და არც ასე მერე ჩაგვიწა ახალ სიმღერას, ეს არის ერთად სიმღერა, რომელიც გავაკეთეთ წლების შემდეგ. ხო, ერთი წლის მერე. ამიტომ აი ესე ვთქვა რომ ეხლა ვიწყებთ დიდგამთ ფეხს. მოგესალმებით. დიახ. მოგესალმებით. ჩვენ წარმატებები მინდა გესურვოთ. დიდი მადლობა. ტრიო სიმში ასე ვთქვა ამჯერად. დიდი მადლობა, დიდი მადლობა და მე იმ თაობის წარმომადგენელი ვარ, რომელ თაობას უსმენ და დიდ თაობას ხარ. გაიზარდა ამ სიმღერებზე, დიახ. ამ სიმღერებზე რა თქმა უნდა გავიზარდე და ეს გულში მიზის და ყურში მიზის. ეს არის დიდი პასუხისგებლობა, ალბათ აქ უნდა მეთანხმებით. რა თქმა უნდა და ესე მოწიწებით ვექცევი ამ სიტუაციას, რა და მე უხედავთ ამ ყველაფრისა, ისიც მინდა აღნიშნო, რომ რთულია ამ ყველაფერთან ესე, მაგრამ მომღერალი ვარ და ჩემი ბავშვობიდან რა თქმა უნდა ხა ყველა მომღერალი არის, ისე რომ ბავშვობიდან მოვდივარ და რაღაცნაირად უფალმა მომცა იმის საშუალება, რომ ბიჭების გვერდზე დღეს წარმომდგენია როგორი ბედნიერი ბრძანდებით. თუმცა ყოველთვის ალბათ რთული არის თქვენთვისაც და ალბათ ხალხისთვისაც, ხო? რაღაცა როცა ახალი ხმა ჟღერს ტრიოში, ახალი სახე ჩდება, ერთ ცოტა ახლოს რომ ვისაუბროთ მიკროფონთან. მოგესალმებით. თავისთავად ინტერესიც არის ალბათ და ნახოთ რა ვიცი. ჯერჯერობით რაღაცებს ვაგროვებ სიმღერებს და
ანუ ისევ თავიდან აპირებს რომ დაიბადოს ესე იგი. ხო, თავიდან, იმიტომ რომ ის უკვე გავლილია, ეს უკვე ახალი მოდის და ამიტომ თუ ვინმეს კარგი სიმღერა გქონდა მოგვაწოდეთ. ანუ თქვენ მზადხართ ის რომ აქტიურად ასე ვთქვათ ჩაერთოთ ამ თემაში. მე ვერ ხერ ცენის მტვერი თუ გადაყლაპული გას ჩათვალე რომ მოწავლული ხარ. აი მაგიტომაც ვიკითხე მე 7 წელზე, იმიტომ რომ 7 წელი საკმაოდ ბევრია. ეს ხალესი არ იყო რაღაცა განწყობა არ იყო და ძნელი იყო ბევრი ვინერვიულეთ. ძნელი, ძნელი იყო, მაგრამ აი სიმღერის იყოლო მეც გადაზალა. ჩვენ თითქმის ერთი ოჯახი ვიყავით ფაქტიურად. ოჯახებით მეგობრობდით, ყველაფერი. რა ვიცი, ძალიან ბევრი დრო გვაქვს გატარებული საზღვარგარეთ. მე მგონი უფრო მეტი წელი ჩვენ ხო გასულ მეტი კონცერტები ქონდა ჩვენ ახლა უცხოეთში, ვიდრე საქართველოში. გასულეთები კი. მარტო საფრანგეთში ქონდა 500-ზე მეტი კონცერტი. ოჰო. წარმოიდგინეთ ახლა. რა დღეში ვიყავით? რამდენი პასპორტი გამოვცვალეთ? მე როცა პასპორტზე და საზღვარგარეთზე ლაპარაკობ, შურს ხოლმე. და ვთ სახეც მეცვლება. ხო, ნუ ძალიან მეყვარს მოგზაურობა ზოგადად. ეს ყავდა. იმპრესარი. კარგი მეგობარი ყავდა ზურა და მე იმპრესარი. დიახ. და სწორედ მის დამსახურებით იგეგმებოდა ორგანიზატორი. ჩვენი, ესე იგი, ჩვენ ახლა თუ გვაქვს დრო, ვიცით. კი ბატონო, რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით. დაფრებული მე და ზოგას რეზოსაც ესე იგი. და 88 წელს შეიქმნა ხომ ეს? და ესე იგი, ჩვენი რექტორი იყო გოჩა ჩოგოვაძე. დიახ. ჩვენი უფროსი მეგობარი, მეგობრობდით. აი, 80-იანი წლებიდან და ახლა ხალხს. მე რე მას საფრანგეთში წავიდა ელჩად და გოჩამ მოგვიძებნა იმპრესარიო ფრანგი. და იმას ჩაგვაბარა აგერო და მიხედა ბიჭებსო და იმან აი მიხედა კონცერტებს და 500-ზე მეტი კონცერტი ქონდა. მარტო ერთ წასვლაზე ორი კვირით ვიყავი, ქონდა 56 კონცერტი. და ზოგადად აი საზოგადოება, ნუ დღესაც ახლა ძალიან ბევრი ემიგრანტია საზღვარგარეთ, იგივე საფრანგეთში და ძირითადად აი რა მასა ვინ მოდიოდა, ანუ ფრანგები და ქართველები. ფრანგები 99% იყო ფრანგი და 1000 ერთხელში გამოჩნდა ქართველი. როგორი დასაფასებელი, ამიტომ ძირითადად ახლა არ ვიცი არ ეწინება ალბათ, მაგრამ ძირითადად ახლა კონცერტებს იმართება არის ემიგრანტები და ძალიან რთულია როცა მომღერალი საქართველოს მიდის რომ ფრანგი ან სხვა ქვეყნის წარმომადგენელი მივიდეს და სურვილი ქონდეს იმისა რომ მოისმინოს მისი აი ეს ჟანრი რომლითაც დღეს მოგზაურობენ. ხა ხომ ესეა? გეტახობთ აბსოლუტურად. ამ ადამიანს ქონდა სხვანაირი სისტემა, ანუ იქაური კულტურის სამინისტროა თუ რა იყო დეპარტამენტი, იქიდან იგეგმებოდა ეს კონცერტები, ანუ იქაურ მერიებში, ქალაქის პროვინციებში. თვითონ დადიოდა წლის განმავლობაში და უკვე ჩვენ ვიცოდით რომ ფეში ზამთრადნო ყოფილიყავით, აკონცერტნო ქონოდა და ეს წელიწადში ორჯერ, სამჯერ მივდიოდით, ჩავატარეთ. ჩავიდოდით ერთი კვირით, ჩავატარეთ 7, 8, 9, 10 კონცერტს, ამოვიდოდით მერე კი და ეს ქონდა სულ. და როგორი კარგია ხო ეს მოგზაურობა. ძალიან საფრანგეთი. სიამოვნებას რომ ანიჭებ მსმენელს და ხალხს. ხო თან უცხოელი როა ეს და რამდენ ბევრს უტირია. სიმღერაზე და სულ გიკვირდა რატო ტიროდნე რა და როკი ვეკითხები რატო ტიროდ ჩვენც არ ვიცით მე უნდა ისახონ არ ვიცით უბრალოდ რა მაგარია როცა ენა არიცის მაგრამ აი ეს მუსიკა იმდენად ხვდება გულს რომ მას შეუძლია რომ იყოს რო სხვა ქალაქში იყო კონცერტზე და რო გაუგია სად მეკვია ხომ ხო ზარ ჩამოსულა ჩვენ ჩარხან ვიყავით თქვენთანო და ავახსოვდი და ჩამოდიოდნენ სხვადასხვა ქალაქებში შემდეგი გასტროლებზე კარგი იყო ახლოს დიახ. რომელსაც ენა არ ჭირდება, ეს არის მუსიკის ენა. დიახ. მაგრამ მუსიკას გააჩნია. განსაკუთრებით ქართული მუსიკა, კიდე თავის მელოდია. სწორედ ამიტომაც არის მეფიქობ ლეგენდარული ტრიო სიმი. ა მე ვიცი რომ ლაივში შემოგთავაზებთ ახლა სიმღერას და შემდეგ გავაგზავნოთ ის საუბარი და რომელ სიმღერაზე შევაჩერეთ არჩევან. ესე იგი, ახლა არ შეთმეთკი და არჩეთ რომელიც გინდათ მიწებოთ თქვენთვის. თუმცა მარილა ლეკეშვილის რაგინდო და რაგინდო და მე მგონი ძალიან მოყვარს. პოპულარული ყველასათვის ნაცნობი. კი ბატონ. ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად.
ძალიან დიდი მადლობა მსგავსი ესეთი ლამაზი ხმებისთვის, შესრულებისთვის. აი ამ სიმღერას რომ მოისმენდა მსგავს სიმღერებს, ეხლა თუნდაც 500 კონცერტზე იყო საუბარი, რომელიც ჰქონდა თქვენ საზღვარგარეთ გასვლითები, ნამდვილად ატირდება ადამიანი, ნამდვილად ატირდება. და აი დღეს როგორ ფიქრობთ, რამდენად შესაძლებელია ის რომ დაიგეგმოს თქვენი კონცერტები როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს მიღმა? რადგან ახლა უკვე ერთად ხართ, სამნი ხართ და ცოტა ეხლა ამიტომ შემაგას არ უყურებთ, იმიტომ რომ ფანა პროგრამას არ გავაკეთებ. დიახ. კონცერტზე ლაპარაკი არის ზედმეტი. და პროგრამაში ანუ რას გულისხმობთ? ალბათ იქნება ხო იზუბერებელი უკვე და სიმღერები, რომელიც ვიცით ჩვენ და გვიყვარს. კი, კი, ისიც იქნება და გვინდა რაღაც ახალიც გვინდა რომ სიახლეები. მაინც აი რადგან რაღაც ახლი და რაღაცა ვიცხებთ, რომ რაღაც სიახლე შემოვიტანოთ. დიახ. ანუ იქნება ახალი სიმღერები, რომელიც პირადად თქვენთვის დაიწერება და რა თქმა უნდა იქნება ის სიმღერები, რომელიც ვიცით და გვეყვარს. ამ ეტაპზე ესე იგი გვაქვს რიგით პირველი სიმღერა ყველა ვარდი, ხო? დღეს რომელსაც დავაპრემიერებ და აი რომ მოგვიყვეთ ისტორია სიმღერის. ისტორია არის ესეთი, მოკლედ უნდა გამართულიყო რაღაცა საღამო ფილარმონიაში. დიახ. და სპეციალურად ამ საღამოსათვის დაიწერა ეს სიმღერა. დიახ. ხოდა ეს სიმღერა უნდა ემღერა რამოდენიმე ადამიანს, მოკლედ. ანუ თქვენზე არ იყო საუბარი, როცა იწერება? ა, თქვენ. მათ შორის ჩვენც უნდა გვებღერათ და ჩვენთან უნდა ემღერათ კიდე სხვებსაც. დიახ. მე ის აღამო გადაიდო თუ რაღაცა და მე იმას თეას უთხარი რომ თოს ბიზნეს ამღესხები სხვებზე ამღერემეთ კარგი სიმღერა არ დაიკარნა დაიკარგოს მე და არო თქვენ მინდა რომ იმღეროთ და კიდე ვეუბნები დაგანებე თავი აღარ ვერი ვარ ჩვენ და ნიდიმეთ კი უთხარი კაი ახალგაზრდები არიან რაღაცა არო მე თქვენი ხმები მესვე თქვენ უნდა ჩაწეროთ ეს სიმღერა მოკლედ აი სუ ძალათით ჩაგვაწერია რო არ მოგატყუოთ და რომ სტუდიაში შეიძლება ვისაკუთნის არანჟირება არანჟირება არის მარიკა კაცარავა კაცარავაში მარიკასთან მე სტუდიაში იქვე ჩაიწერა ტექსტი არის მაკაბლიაძის მუსიკა თეა და ვინც მოისმინა ეს სიმღერა სანამ ეხლა ჩვენი მსმენელიც მოისმენს ახლობლებმა მოისმინეს რამოდენიმე მეგობარმა მოისმინეს და ოჯახის წევრებმა და მათი რეაქცია ამდენი წლის შემდეგ როგორი იყო აი ამ ემოციებზეც რომ ვისაუბროთ ასე თქვენ მეგონი არ ბერდებით ეს იგი ნახო თუ მოეწონებათ მაგულ მსვენელი ამ თავარი ხო სიმღერა ეს სიმღერა იქნება იმ მსვენელისთვის. აბა რა თავის თავად. მარტო ბევრი სიმღერა ვიცი რომელიც დაწერეს და დაიწერა უბრალოდ. აი და სვენერ თუ მიიღებს ესე იგი გამოვიდა. დიახ. თავთი თუ გამოვიდა. და ეს კიდევ ერთხელ სტიმული იქნება იმისა რომ შედგეს ახალი პროგრამა ძველ ნაცნობ სიმღერებთან ერთად ხო? ძალიან კარგი. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. რამეს ხომ არ დავამატებთ კიდევ და მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვოთ და გელოდებით ბევრი საინტერესო სიახლეებით ჩემს გადაცემაში. სიახლე როცა გვექნება აუცილებლად მოვალთ თქვენ. გელით ტრიო სიმი, ლეგენდარული ტრიო სიმი, მათი დაბრუნება და თეა ჯინორიას სიმღერა. ყველა ვარჩი.